გამარჯობა, დღეს გამიხილავთ Flexbox და ვნახავთ როგორ შეიძლება Flexbox-ის გამოყენება საიტზე, რომ მოვახდინოთ მარტივი манипуляციები ჩვენს ელემენტებზე. ამისათვის გვჭირდება კონტეინერი და ამ კონტეინერში არსებულ ელემენტებზე უნდა მოვახდინოთ манипуляცია. შვილებზე. ეს შეიძლება იყოს div, body და მთავარი არის მასში არსებულ შვილებზე მოვახდინოთ манипуляცია. ამისათვის კი მაქვს მოცემული 7 ელემენტი. თითო ელემენტს აქვს ორი კლასის სახელი, პირველი არის L და მეორე არის L-1. იმისათვის რომ ამას გავაკეთოთ კიდევ ერთ манипуляცია, ამისათვის კი კონტეინერს უნდა გავუწეროთ display flex. გავუწეროთ და როგორც ხედავთ, ყველა ელემენტი განლაგდა ჰორიზონტალურად. მთავარ კონტეინერს აქვს ეს seriferi და ეს კონტეინერი, რადგანაც flex-ი გავუწერეთ, გახდა flex კონტეინერი. დანარჩენი ელემენტები ესენი კი არიან flex item-ები. ამათ სიმაღლე აქვს იმის მიხედვით, თუ როგორც ყველაზე დიდ ელემენტს, ეს რაც ნიშნავს, ელემენტ 5-ს აქვს გაწერილი height 200 პიქსელი. დანარჩენ ელემენტებს, რადგანაც არ აქვს გაწერილი height 200 პიქსელი, ამის გამო ესენი, ასე ვთქვათ, მიბაძავენ ყველაზე დიდ ელემენტს. რო გავუწეროთ ახლა მაგალითად აი ელემენტ 6 height 250 პიქსელი, ეს იმას ნიშნავს, რომ დანარჩენ ელემენტებს ყველას გაეწერება 250 პიქსელი. მიბაძავენ ყველაზე დიდ ელემენტს, რადგანაც მათ არ აქვს გაწერილი height და ეს მეხუთე ელემენტი არ მიბაძავს, რადგანაც მას უკვე აქვს, ასე ვთქვათ, თავისი height. ეს ავშალოთ, ეს რაც height შეეხება. შეგვიძლია ასევე გავუწეროთ თვითონვე კონტეინერს პროპერტები, საინტერესო პროპერტები არის მაგალითად justify content-ი, რომლითაც შეგვიძლია ჰორიზონტალურად მოვახდინოთ манипуляცია ელემენტებს. ამისათვის კი ცენტრი გავწერთ და ამ ცენტრით გავცენტრავთ ჩვენს ელემენტებს. შეგვიძლია ასე დავწეროთ flex start-ი და flex start-ით, ასე ვთქვათ, ეს დეფალტად არის ზოგადად და დასაწყისში დგება ჩვენი ელემენტები და ასევე შეგვიძლია გავუწეროთ flex end-ი. ეს არის ბოლოში გადაც, start-ის საპირისპირო და ასევე არის ერთი space between-ი, რაც ნიშნავს, რომ არსებული სიცარიელე კონტეინერში არსებული სიცარიელე ეს რაც არის არსებული სიცარიელეს აიღებს და თანაბრად გადაანაწილებს ელემენტებს შორის. Space between. აი, როგორც ხედავთ, მართლაც თანაბრად გადაანაწილა ეს სიცარიელე, რაც კი არსებობდა ამ კონტეინერში. ასევე არის ასეთი პროპერტი align items, რომელიც ეს ჰორიზონტალურად აკეთებდა, ეს აკეთებს კი ვერტიკალურად, აქაც შეგვიძლია center და ყველა Flexbox-ის გარდა, რადგან მას height 200 პიქსელი აქვს, მეხუთე ელემენტის გარდა 200 პიქსელი აქვს, დანარჩენებს height იმხელა გავხდა, რამხელაც არის მათი შიდა ეს კონტენტი, ტექსტი და ამით შეგვიძლია გავცენტროთ, შეგვიძლია მზევით ავიყვანოთ flex start-ი, შეგვიძლია ქვევით შემოვიტანოთ flex end-ი და ასე შემდეგ. ასევე ასევე შეგვიძლია თითო ელემენტს სათითაოდ მიმართოთ. ამისათვის კი არსებობს ესეთი რაღაცა, აი, კონკრეტულად ერთ ელემენტს, ელემენტ 1-ს, hello-ს, მაგალითად, შეგვიძლია მიმართოთ align self-ით, ანუ align items უწერთ containers და align self-ს უწერთ კონკრეტულად ერთ ელემენტს და align self-ს შეგვიძლია იგივე მიმართვები გავაკეთოთ, flex start-ი, როზევით ავწიოთ, flex end-ი, რო ქვევით შემოვწიოთ და ასევე შეგვიძლია გავუწეროთ მაგალითად flex align self stretch. Stretch-ი ნიშნავს გაწელვას და ეს რა არის? ეს გაწელვავს ჩვენს კონკრეტულად ამ ელემენტს იმ ხალხზე, რამ ხალხზეც გაიზრდება ჩვენი კონტეინერი სიმაღლეში, მაგალითად height-ი რომ უწევთ ამას 400 პიქსელი. ეს ჩვენი ელემენტიც გაიზრდება 400 პიქსელს. ეს რადგანაც 200 პიქსელი გვაქვს, 200 პიქსელია დანარჩენებს არ აქვს height-ი გაწერილი, ეს გაცენტრილი არის, რადგანაც align items-ი გვაქვს
და stretch-ი ძირითადად ნიშნავს, რომ გაიწელოს იმ ხალხზე, რამ ხალხზეც გაიზრდება ჩვენი კონტეინერი. ეს stretch გავუთიშოთ, ეს გავუთიშოთ. ასევე შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ მაგალითად რიგითობა შევუცვალოთ ჩვენს ელემენტებს. ამისათვის კი მაგალითად ელემენტ 1 შეგვიძლია მივცეთ ორდერი. იფიქრებთ, რომ ორდერი ალბათ 1 2 3 4 5 6 7 არის, მაგრამ არა. ორდერი ამათი არის, ყველას ორდერი არის 0. რადგანაც 1-ს გავუწერ, ან -1-ს გავუწერ, 1-ით, ასე რომ ვთქვათ, ყველაზე წინ დადგება და -1-ით ყველაზე ბოლოში. მაგალითად, ელემენტ 1-ს რო გავუწეროთ, ორდერი 1 ყველაზე წინ დადგას CSS-ის შემდეგ და ამ CSS-ი რო არის, მაგალითად, ამას რო გავუწეროთ, ორდერ -1 ყველაზე ბოლოში, აი დასაწყისში დადგება, ასე რომ ვთქვათ, ეს ჩვენი CSS. ეს რაც შეეხება ორდერებს, ასევე შეგვიძლია მაგალითად ყველა ელემენტს რომ მიმართო, რადგანაც ორი სახელი მაქვს ამაზე გაწერილი, შემიძლია ყველასთვის ერთი სახელი მაქვს გაწერილი ძირითადად და ამითი მიმართავ ყველა ელემენტს და შემიძლია მაგალითად მინდა რომ justify content-ი გავიკეთო, რომ ჰორიზონტალურად შემიძლია გავაკეთო манипуляცია, მაგრამ მინდა სიტყვაზე კონკრეტულად რაღაც პიქსელით, ასე რომ ვთქვათ, გავწიო მარჯვნივ. და margin right-ი შეგვიძლია ესეთ რაღაც გამოვიყენოთ, მაგრამ Flexbox-ისთვის ეს თවත් სწორი არ არის. თანაც ყველას margin right-ი გაეწერა, ბოლო ელემენტზე კი სიტყვაზე შეიძლება არც გვინდოდეს margin right და უნდა წავშალოთ და ცუდი პრაქტიკა არის ეს Flexbox-ისთვის და შეგვიძლია გამოვიყენოთ კონტეინერზე გაპი, რაც იგივე არის თითქმის რაც margin-ი და ეს არის ელემენტებს, მხოლოდ ელემენტებს შორის დაშორება, აქ 30 პიქსელი რო გავუწეროთ, აი იგივე არის რაც margin-ი, მაგრამ ცოტა სხვანაირი აქ margin-ი აღარ არსებობს, უბრალოდ არის სიცარიელი, ასე რომ ვთქვათ, ჩასმული Flex-ის მიერ. გაპი. ხო. კარგი. კიდე არსებობს ესეთი მიმართვა Flexbox-ისთვის, მაგალითად Flex ბაზისი, რაც აძლევს, ასე რომ ვთქვათ, იმდენ სიგრძეს, ვიდს, რამდენსაც ჩვენ გავუწერთ ყველა ელემენტს. შეგვიძლია სათითაოდ გავუწეროთ, მაგრამ აი ყველას რო გავუწეროთ, მაგალითად Flex ბაზისი 200 პიქსელი, აი ყველა ელემენტი, ასე რომ ვთქვათ, გაიზარდა იმ ხალხზე, რამდენიც ჭირდებოდა, რამდენიც გავუწეროთ ჩვენ 200 პიქსელი. აი მაგალითად რო გავუწელოთ, აი ყველა ელემენტს აქ სიგრძე ვიცი, აქ 200 პიქსელი. აქაც 200 პიქსელი და 200 პიქსელი ამასაც. ხო, ვიცი 200 პიქსელი. ამას ცოტა უფრო მეტი აქვს 200 აქვს, რადგანაც Flexbox-ი მოდი რომ დავუწეროთ 230, 230. ხო, ასაც 230 აქვს, ხო. 230. ეს Flex ბაზისი იმისათვის რომ ყველას გავუწეროთ. ესეგანე და რაც შეეხება მაგალითად აი რომ დავაპატარაოთ, აღარ მიეცემა, ასე რომ ვთქვათ, ის კონკრეტული სიგანე, რომელსაც ჩვენ უწევთ Flex ბაზისი, აღარ არის 230 და იმისათვის რომ არ მოხდეს ეს და გვინდა რომ ეს 230 გაეწეროს, ესეთი რაღაცა არსებობს Flex shrink, რაც დეფალტად აქვს, ასე რომ ვთქვათ, 1. ეს რას ნიშნავს? 1 ნიშნავს, რომ მისეს ნება, რომ ელემენტები, ასე რომ ვთქვათ, შემცირდნენ. Shrink-ი ნიშნავს შემცირებას. და 1 ნიშნავს, რომ თანხმობას ნიშნავს და როგორც კი ამას გავუთიშავთ, 0-ს დავუწერთ, იქვე გაითიშება და ეს ელემენტები, ასე რომ ვთქვათ, shrink-ი აღარ მოხდება, აღარ შემცირდება და კონტეინერს იქით გადავლენ ეს ჩვენი ელემენტები. აი მაგალითად ხო, მოკლედ ეს არის რა. აი
გადავიდა კონტეინერს იქით. კიდე შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავუწევოთ, მაგალითად, შრინკი გასაგებია, Flexbox-ის გასაგებია და შრინკი იყოს ერთი და შეგვიძლია ასევე გავუწევოთ Flexgrow. Flexgrow ნიშნავს იმას, რომ რაც სიცარიელი არსებობს, ასე ვთქვათ, ამ ელემენტებმა რო შეავსონ თანაბრად განაწილდეს ამათი ეს სიცარიელეს სიგრძე, რამდენიც არის სიცარიელე და თანაბრად გადაუნაწილდეს ყველა ელემენტებს, ისე რომ ყველა ელემენტი შეივსოს და დეფალტად 0 არის და შეგვიძლია გავუწეროთ 1 და ეს ნიშნავს, რომ ყველა ელემენტს გადაეცემა იმ ხელა სიგრძე, რამდენიც, სიცარიელე განაწილდა ისე, რომ ყველა ელემენტს მიეცა თავისი რაღაც სიგრძე, იმისათვის, რომ ჩაეტიონ ამ კონტეინერში. ეს ყველაფერი, ეს Flexbox-ისი, Flexshrink-ი, Flexgrow, ყველაფერი მარტივად რო ჩავწეროთ, ასე რომ ვთქვათ, შემოკლებით შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაწეროთ Flexi უბრალოდ და პირველი რასაც დავწერთ, ეს არის Flexgrow არის და ერთიანი შეგვიძლია გავაწეროთ, დეფალტად 0 არის, მაგრამ იყოს 1 სიტყვაზე და Flexshrink-იც მაგალითად ერთიანი არის, შემდეგი არის Flexshrink და ბოლო არის ეს 130 პიქსელი რო იყოს. ეს არის ჩვენი Flexbox-ის შემოკლებული ვერსია, ამ სამივესი რო გავწეროთ, ეს სამივე შემოკლებულ ვარიანტში ეს Flexi, მარტივად Flexgrow, Flexshrink და Flexbox-ის. სულ ეს იყო ძირითადად Flexbox-ზე რაც მინდოდა რომ მეთქვა. შეგიძლიათ ასევე ნახოთ ეს CSS Trick არის ასეთი საიტი, ამ საიტზე ნახოთ Flexbox-ი, რომ დაგუგლოთ CSS Trick Flexbox-ი, აქ კარგი, ასე ვთქვათ, არტიკლი წერია ამ Flexbox-ზე და აქ კიდე შეგიძლიათ განმოწეროთ ეს PNG სურათი არის, სადაც ნახავთ, რომ რა ასე ვთქვათ, რა მიმართვები არსებობს Flexbox-ის, FlexWrap-ი, FlexStart-ი, FlexEnd-ი, Justify Content-ზე, Align Item-ზე და რაც ამ ფერში ის ფერად არის კონტეინერს ნიშნავს, რაც ყვითელ ფერში არის აიტემებზე არის, შეგიძლია ორდერი გავუწევოთ, Flexshrink-ი, Flexgrow, Flexbox-ისი, Align Self-ი. მოკლედ ყველაფერი და გირჩევთ, რომ ეს სურათი გადმოწეროთ და უბრალოდ გქონდეთ ახლოს, როდესაც Flexbox გამოიყენებთ, იმიტომ რომ ამ ყველაფრის დაზეპირება მართლა ძალიან რთული არის და მაინც ზოგჯერ რო გამოიყენოთ ამითი ხელმძღვანელად, ძალიან კარგი იქნება. ამ არტიკლსაც თუ წაიკითხავთ, ვფიქრობ, რომ ძალიან გამოგადგება, ჩავაგდებ description-ში ქვევით იქნება ეს ყველაფერი. მოკლედ ეს იყო Flexbox-ი, მადლობა ყურადღებისათვის. და ლაიქეთ ვიდეო და თუ შეგიძლიათ გამოიწერეთ არხი.